შენ ფიქრობ, რომ ბედნიერება მომავალშია. ილუზიაში ცხოვრობ. თუ მერე უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ახლა, შენ სამყაროს უკმარისობის პოზიციიდან უყურებ. შედეგად, ნებისმიერი წარმატება დროებითია, რადგან გონება მას მაშინვე ანულებს და მომენტალურად ახალ სამიზნეს ეძებს. ნებისმიერი შენაძენი ხანმოკლე სიმშვიდეა, რადგან ნივთი ვერ შეცვლის იმ შინაგან კონცეფციას, რომლითაც სამყაროს აღიქვამ. და ბოლოს, გონების ყველაზე ვერაგი ხაფანგი მუდმივი მოლოდინი. ამ დროს ადამიანი ემსგავსება მგზავრს, რომელიც დაუსრულებლად ელოდება თავის მატარებელს ნაცვლად იმისა, რომ თავად მგზავრობით დადგმეს. ასეთ მდგომარეობაში აწმყო აღიქმება როგორც უხერხულობა, რომელიც რაც შეიძლება მალე უნდა გადაილახოს. სანამ ფოკუსი მომავალშია, აწმყო ყოველთვის ცარიელი იქნება, რადგან ცხოვრება აქ და ახლა ხდება. დანარჩენი მხოლოდ შენი გონების ხმაურია.